Luka Gamkrelidze! მოგესალმებით. დღევანდელ ჩემს ექსპერიმენტში მოგიბზადეთ პატარა საჩუქარი, რომელსაც დროებით სცენაზე დატოვებ და სტეფანე მინდა გთხოვოთ, რომ ნომრის ბოლოს თქვენ დახმარება დამჭირდება, რომ გამობძანდეთ და დამეხმაროთ დიახ. Თუ შეიძლება თქვენთან ახლოს რომ მოვიდე. Ruska მაინტერესებს ოდესმე მე თუ ქონიათ შეხება ძველ ეგვიპტურ დამწერლობასთან და ზოგადად იეროგლიფებთან. Არასოდეს. სინამდვილეში ცდებით, რადგან დღესდღეობით აბსოლუტურად ყველა ჩვენგანი იყენებს მათ თანამედროვე ვარიანტს, უბრალოდ მათ დღესდღეობით ემოჯებს უწოდებთ. Სწორედ ამიტომ დღეს წამოგიგეთ ბარათები, რომლებზეც აღბეჭდილია განსხვავებული სიმბოლები, მაგალითად აქ არის ვარსკვლავის, ასევე ცეცხლის ნიშანი, რაღაც ღიმილის ნიშანი, გაფრთხილების და სხვა ასეთი ნიშნები. მინდა აღვნიშნო, რომ ყველა არის განსხვავებული, ალბათ თქვენც დამეთანხმებით. Ruska, ახლა ჩვენ ერთ-ერთი მათგანი უნდა ავირჩიოთ, მაგრამ სანამ არჩევაზე გადავალთ, მაინც ავჩეხავ დასტას. და ემოჯი უნდა არჩიო. ერთხელ მოუჭი. Ruska, ახლა მე დავიწყებ კარტების გადმოცვას და მინდა რომ სადაც მოგესურვათ, იქ გამოჩეროთ და მითხრათ სტოპ. კარგი. დავიწყოთ. სტოპ. Ruska, დარწმუნებული ხართ, რომ აქ უნდა გავჩერდეთ? კი ბატონო. კარგი, მაშინ ზუსტად ის სიმბოლო დაიმახსოვრეთ, რომელზეც გამოჩერეთ, აჩვენეთ ყველა შენს გარდა. მოატრალა Ruska. მეც მინდა რა. განასახიერე კამერაზე Ruska. ჩვენ. მოგზაუნდა. Ruska, თქვენ რომ ერთი წინ გაგეჩერებინეთ, სრულიად სხვა სიმბოლო ამოვიდო და ერთი თუკან აგრეთვე სრულიად სხვა სიმბოლო, რადგან როგორც გახსოვთ, მე განახეთ რომ ყველა არის განსხვავებული. მაგრამ თქვენ რატომაც ერთი კონკრეტული სიმბოლო ამოერჩიეთ? მინდა რომ ის გონებაში წარმოიდგინოთ ვიზუალურად როგორია. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მიერ ამორჩეული სიმბოლო რატომაც არ უნდა იყოს საგანი ან რაიმეს ნიშანი, უფრო ადამიანის ემოციასთან უნდა იყოს კავშირში, მართალი ვარ? კი. კარგი, ახლა შეიძლება ავიგე ფურცელს და მარკერს და შევეცდები, რომ დავხატო სიმბოლო, რომელიც თქვენ გაქვთ ამორჩეული. კარგი, მე დავიწყებ, მინდა რომ გონებით მაინც იფიქროთ ამ სიმბოლს. ისე მაინტერესებს Ruska, რამდენად ხშირად ყოფილხართ ამ ემოციის ქვეშ? აი ხლა ვიქნები სავარაუდოდ. კარგი Ruska, მგონი მე დავასრულე ხატვა, ვეღარაფერს ვეგარ შევცვლი. დავდებ ფურცელს და მარკერს. და მინდა რომ ხმამაღლა და გარკვევით დაასახელოთ, რომელი სმაილი გაქვთ ამორჩეული. თქვა? რა თქმა უნდა. გაოცებული სმაილი. საინტერესოა, რადგან მე აგრეთვე გაოცების სმაილი მაქვს აქ დახატული. რანაირად? რანაირად? ყველა ვაკეთებ ესე. რანაირად? შეიძლება კარგად არ გამომდის, მაგრამ ძალიან მიყვარს ხატვა. სწორედ ამიტომ მე დღეს ინტერნეტ სივრციდან ამოვარჩიე განსხვავებული სუპერგმირების ნახატები, რომლებიც დაყოფილია სამ ნაწილად: თავი, ტანი და შარვალი, ასე ვთქვათ. ყველა არის განსხვავებული, ალბათ თქვენც დამეთანხმებით, მაგალითად გვაქვს შავი ქრივი, ჯოკერი და სხვა ასეთი სუპერგმირები. მოკლედ ყველა არის განსხვავებული. რა თქმა უნდა, ტანიც სულ არის სხვადასხვა, აქ თავმოყრილია სხვადასხვა მარველისა და დისის სუპერგმირები. ნამდვილად. და აგრეთვე შარვალიც გრაფაშიც სულ არის განსხვავებული სუპერგმირები თავმოყრილი. ისიც ხშირად მეკითხებიან თუ რომელია ჩემი საყვარელი სუპერგმირი, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ასე ერთ ნამდვილად ვერ გამოვყო. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს შევქნათ რაიმე განსხვავებული და არა ორდინალური სუპერგმირი სხვადასხვა ნაწილებით. რაშიც ამჯერად თიკათ მოდი თქვენ გთხოვთ დახმარებას. დიახ, ლუკა. ჩამოშლი და უნდა მითხრათ სტოპ, სადაც მოგესურვათ. დავიწყოთ მზად ხართ? კი. კარგი. მზად ხართ? სტოპ. კარგი, რატომაც თქვენ ბეტმენის თავი ამოგივიდათ, საკმაოდ საინტერესო. საინტერესო სუპერგმირია, მინდა აღვნიშნო. ესე თიკა ბეტმენზე ფილმი ხომ არ გაქვთ ნანახი?
ამ ექნება კი მახსოვს ძალიან კარგი რადგან ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სუპერ გმირია ბეტმენი დიახ სწორად აღნიშნეთ ახლა ჩვენ ტანი გჭირდება ირაკლი ამჯერად მოდით თქვენ გთხოვთ დახმარებას ჩამოშლილ და თქვენ სიგივე პრინციპით უნდა გამაჩეროთ სადაც მოგესურვებთ დაიწყოთ კი დავწყოთ სათხართ ზანდარტი სტოპ სტოპ და თქვენ მოგივიდათ სუპერმენის ტანი აგრეთვე საკმაოდ განსხვავებული სუპერგმირია და თაკო მინდა რომ ჩვენ ამჯერად ჩვენი სუპერგმირის შარვალი ამოარჩიოთ. ამოარჩიოთ. ახლა განსხვავებული პრინციპით მინდა რომ თითი შეაცვროთ სადაც მოგესურვებთ. აი საყვარელო ჩოდეს. აი აგერ. სტოპ. აი. აქ. ერთი წამით ვოდიში. აი ჩოდე. გადაფურცლა. აი აგერ მაგჭიჭი. აი. არა კიდე ერთიც. აი. თაკო რაღაც განსხვავებული სუპერგმირი ამგვიდა მგონი ჩემი შეცდომა რადგან ზუსტად იმ ადგილზე არ გავჩერდით სადაც ასე ვთქვათ თქვენ შემაცურებინეთ მოდი თავიდან გავაკეთოთ აი საყვარელო შემაცურო აი აქ და ამოვიდა სპაიდერმენის შარვალი აგრეთვე ძალიან საინტერესო სუპერგმირია გონი საკმაოდ საინტერესო სუპერგმირი შევქმენით, რომელსაც თიკამ შეურჩია ბეტმენის თავი, ირაკლიმ სუპერმენის ტანი და ბოლოს თაკომ სპაიდერმენის შარვალი. ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესოა თუ რატომ ამოერჩია რუსკამ ამდენი განსხვავებული სიმბოლოდან მაინც და მაინც ერთ-ერთი, რომელიც თუ სწორად ნახსოვს რუსკა იყო გაოცების მაინც. რადგან როგორც გახსოვთ, თქვენთვის საჩუქარი მაქვს მოტანილი სტეფანე. მინდა რომ გამოყვეთ ვაიმე წარმოდგენელი ბიჭია გავხსნათ საჩქარი და ვნახოთ რა დევს შინ საიდან იხსნება უბრალოდ უნდა სადაც გვინდა აჰა ვაიმე ვაიმე ხედავ ხედავ ეფერე გაერთიანა ჩვენი ნაშრომი ხალხო შეიძლება ეს ვინმეს აზრით არ არის სრულყოფილი წინასწარმეტყველება რა თქმა უნდა რადგან ბუშტები მხოლოდ თქვენს გადაწყვეტილებებს უსვამს ხას და აქ არ არის თქვენ მიერ ამორჩეული სუპერგმირი მოთავსებული სწორედ ამიტომ მე დღეს თქვენთვის ასე გამოვეწყვე გავგიჟდეთ აიმე აიჩა აიმე Bravo! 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 Oh, yeah.